Matrisas dışında informasyon akademisyen cami bitkan olsun. Studiye istemariyor Vasil Malofetiz. Sağlam şu dosyada konvasyon var mı? Bana özel bir tuş. Modi David Scott, Triandel incidenti, Romeli sizi kartışı muhta dirpşi. Kartolu yotsuna bir iste. Evre bir kubral da artçe uşus. Ta videom yok muhta mobilize beraraz. Garkoğlu ile adamı yani biz. Romeli biz dedim sofili centrişi. Ben onu kartı mı ama şimdi koşu tavi da ağrı da hem insinden sonra biz mereçi muhta. Bir de bir izet ola da izko ve fizik uğrayan şimdi koşu. Akort. Ama dedi ki nasıl bir kola açıldı bu da, eskola periyaket gelmediyor da, kuşu sıkıta şöresi. Siyahta çemin çudici nasıl mat kolubat ele kadir maestrosu am temaz ele kusabırdım ve utkarı eser şuvetti ule am şimdi kez dayı çıvada faktürat kovaldıra es prosesi bikte ba mitumet es tu iseti gauge berde buduvani pozisiya dayı kaves ma tu isat spilo bita çölme zahit psajib sta vidi rasat kuya serta şöreç usta zugade bot kuat bir da bir maçoriz Amerika şerte bu listatı bir umalı darbo ulcilat var kuat bir da bir pasuriz gibi ulvası yeps am prosesi bize. Ori şepase bak bak am tati gibi meretis insin ერთი არის პარლამენტის თავმჯდომარის შეფასება, რომელმაც თქვა, რომ მასურლებიდან ზარგაუკვირდა ისაც იქ მოხდა. ეს ცუდია, მაგრამ საკურველი არაფერი არ არის და დღევანდელი ჯონბასის შეფასება, რომელიც ამბობს, რომ საქართველოში ფაქტების და მოსაზრებების ერთმანეთისგან გარჩევა ძალიან რთულია, ამიტომ მას უჭირს ამ კონკრეტულ ინციდენტებზე რამე თქვა. ბოდით ამაზე მოკლედ გავიაროთ, სწორედ დღევანდელი შეფასება ჯონბასისა, რომელიც რომელიდანაც ეს კონკრეტული შეიარსის გამოტანა ძალიან რთულია და რომელიც ჩვენთან სამწუხაროდ არაკომპეტენტურობის გამო მე უნდა გითხრათ ეძახიან დიპლომატიურ გამონათქვამს დიპლომატიურ გამონათქვამი ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ რომ ერთხელ სამოდ გარკვეული იყოს სათქველი ძალიან კორექტულად ვიტანას და არა ისეთ რამეს რომ ვერანდვერი გაიგოს შენი სათქველი მე არა მარტო ვერ ვიგებ ჯონბასის საუბარს და ვერ გავიგე მე არ ვიცნობ არც ერთ ადამიანს რომელიც მოვიდოდა და მეთქოდა რა თქვა კონკრეტულად ჯონბასმა იმ გაგებით რომ ორივე მათგანი ორივე მხარე თუ სამივე მხარე რამდენიც არის ამას განმარტავს ყველა სათავისოდ და გარდა ამისა ყველა ამთავრებს ეს არის დიპლომატიური და ჩვენ არ უნდა გვესმოდეს ეს ადრე იყო ხოლმე ჩვენს ახალგაზრდობაში გატაცება რაღაც წიგნები წაიკითხავდნენ ადამიანები და მიაშიათ რადგან შინ არსი ვერ გაიგეს ეს წიგნი ძალიან ღრმა შინ არსი იყო ამაში ჩადებული ჯონბასის პოზიცია არის უბრალოდ დროის გაყვანის პოზიცია და ამ შემთხვევაში არ გამოკვეთა რა ემი პრიორიტეტისა მათ შორის არც რა არის სწორი არც რა არ არის სწორი თორე სიამბლეში ასაკურველი არავით არის მას ფაქტებსა და კომენტარებს შორის განსხვავება არ ადგას ელემენტარულად არის ეს ტელეკადრებზეა საუბარი და საერთოდ ეს არ ნოუკომენტ ესე რომ გავაკეთოთ ხა თავყვა დალეწილი ადამიანები და ახლა თუ აქ ესე დაისრობა კითხვები მაშინ არც დამკვირვებლებს ქონია აზრი და ჩვენთვის ეს გარკვეულად მაგალითი იყო რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლას მე ამას არ დავაფარ შეფასება ამას ნამდვილად არ ქვია ამას ქვია სრულიად ის ვითარება რაც მე ვფიქრობ რომ არც თუ გონიურულობის გამო მან სრულიად გამოამჟღავნა თავისი არამარტო პოზიცია არამედ წავკეზებლობა კარგი ქვეყანაში და კარგ საჯობაში შეიძლებოდა რომ პეჭვის ხიძია გავლითორება შეიძლება ძალადობისკენ მოწოდებაზეც კი ყოფილიყო და პასუხისგებლობის საკითხის დამდგარიყო ეხლა აქ სრულიად არის ნათელი კავკასიური ცასიერისა ვინ არის ამ ძალადობის ნამდვილი შემოქმედი. ნამდვილი შემოქმედი, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ წაქეზება და მე მაგალითად ძალიან არ ვიშურებდი ესეთი და ძალიან ცუდია ესეთი რამ, იმიტომ რომ ქალის დამთესავი ქარიშხალს იმკის და ეგრე შეიძლება რომელიმე სოფელში დადგენი ხასიათზე რომ თქვათ თქვათ ხელისუფლებას დააბრალონ რაღაცები და ჩვენ გადავართ თავპირისწრების ქვეყანაში. ძალიან ცუდია, როდესაც არ არის ამის შანსი. მე ვატყობ, რომ აქეთკენ მიდის ნამდვილად. დიახ, ამის კეთები მიდის თავპირისწრების. ამისკენ მიდის, იმიტომ რომ ამისი ყველანაირი იდეოლოგიის საფანელი არსებობს. ეს არის სწორედ ის, რომ პარლამენტის თავმჯდომარის გამონაცხადი, რომელიც ეუბნება, ნუ რა ქვია, საცემეს როი თქვია, საცემი იყო და გაილახა, ფაქტურად ეს თქვა. სტრიქონებს შორის თუ წავიკითხავთ. ეს არის ცოტახდესი პრეზიდენტ ვალაძანა რომ გაჩნდა მგრეველთა კლასი საქართველოში და რომლებიც უნდა მოიძირკონ და ფაქტურად კლასობრივი ბრძოლის მოწოდება და ასე მოლოვანი ტოლერანტობის თემაში საქართველოს ტოლერანტობა და ასე შემდეგ ხო რა და პირდაპირ მოგახსენეთ რომელ მასქერიზია საუბარი აქ სერიოზულად საუბარი მე სამ თქვენთან მოვიდოდი კითხულობდი ბატონ მუგზარწი კლაურის გამონათქვამს ასევე პარლამენტის წევრია და ძალიან საინტერესოა. აქამდე ჩვენ რა ვიცოდით, რომ ეს ბიზნეს ინტერესებია, ხო, რომ მართავენ. ჩვენ გამოსვლელობ ძალიან პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე. მისიც ესე უდგება, რომ ბიზნეს ინტერესებია და აი ბატონ მუგზარწი კლაურმა თქვა ის, რაც ყველამ ვიცოდით. მან თქვა, რომ მე რო ჩემთვის შეიძლება და მარქსის კაპიტალის დაბეჭდა, არც ვერ დაბეჭდავდიო მარქსის კაპიტალს და ცხადია ის ტელევიზიებიც ის ოპერატორებიც არ ჩართავენ ამ ტელევიზიებს. ანუ მან ძალიან ზუსტად თქვა, რომ ესე ეს ტელევიზიური პოლიტიკური ტელევიზიები კი არა, ის ისინი კაბელები, საკაბელოები მოკლედ პოლიტიკური ნიშნით არჩევენ. ამის შემდეგ, ვინც კიდე დასვავს კითხვებს,
ის ამ ბრიყვია, ან სხვა გონია ბრიყვი. Არა, მე გონია ყველაფერი გარკვეული, აქ რამდენიმე ფაქტორია, ერთი რო თქვათ, უნდა შეწყდეს ეს მასტკერი, უნდა შეწყდეს არა, ანუ კანონი ითვალისწინებს, რომ უნდა გაგრძელდეს არჩევნების წინა დღემდე და მნიშვნელოვანი პროცესი, როდესაც ხმების დაცვლა უნდა მოხდეს, როდესაც არჩევნების შედეგები უნდა გამოცხადდეს, კვლავ ვაკუუმზეა საუბარი და მეორე რომ აბსოლუტურად დარწმუნებულია ხელისუფლება მზე ლევანთან. იმიტომ რომ შეწყდეს რომ თქვენ მავნებლური ტელევიზია ხართ, ეს გითხრათ პირდაპირ. ხო, ეს თქვა კიდევ. მავნებლები ხართ. კი, პირდაპირ თქვა რომ იმიტომ რომ თუ არ შეწყდა დაიწყება ხუჩაში გამოსვლის მოწოდება. აი, უკვე მავნებლები ხართ და იცხადია რომ შეგვიძლია მავნებლები. თუმცა ეჭვიც აღეპარება ხელისუფლებას რომ ოპერატორები როგორც ერთი, აი ეს შაბათ დილას გაიღვიძებენ და იყვნენ დამთავრდა მასტკერი ვაშა და გამორთავენ უცებ კაბელებს. პირდაპირ ჩანს რომ დარწმუნებულები არიან რომ ყველა ესე მოიქცევა და როგორ შეიძლება ამაში იყოს დარწმუნებული, იმიტომ რომ ვალდებულება პოზიტიური რომ მათ გამორთონ მასტკერი შაბათს. არც ერთ საკაბელო ოპერატორს არ არის საკაბელო ოპერატორებს არც ფადამდე არ ეკისრა და ჩვენ დრო არ გავხსნათ ესე ვთქვათ რეკვია კარტი და ყველა ვილაპარაკოთ ის რაც არის და არ მოვიტყუოთ თავი გითხრათ. ამის შემდეგ რაც ხდება სხვა ადამიანი უნდა იყოს ბრიყვი ან სხვა უნდა იყოს ძალიან ბრიყვი. და რაც შეეხება ფაქტებსა და კომენტარებს შორის გასხვავება ძალიან კარგი იქნება, ალბათ ჯობას კიდევ ექნება დრო და აი ამ ფაქტებს და კომენტარებს ერთმანეთთან შეაფასებს და მას ექნება რაღაც შესაბამისი დასკვნების გამოტანის საშუალება, თუ მას დასაკვირველი ამისი გულწრფელი შურვილი ექნება. ფაქტებს და კომენტარებზე გამახსენდა დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გამოაქვეყნა თავისი დასკვნა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულ ყველა პროცესზე ერთდროულად. და არ ვიცი ეს კომენტარია თუ ფაქტია, მაგრამ იქ აღნიშნულია, რომ პრაქტიკულად ყველა ყადაღა, ყველა ჯარიმა არის კანონს საწინააღმდეგო. ეს არის დასკვნა. ეს ფაქტია თუ კომენტარი? ეს არის ის მრუდე სარკე და მრუდე რეალობა, რომელშიც ჩვენ ვართ. და რომელიც კიდევ უფრო გაბრუნდება, ჩვენ როცა ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა შევხედოთ ყველაფერს კონტექსტში. ეს არის ქვეყანა, ვინ ვერ ასხვავებს ფაქტს და კომენტარს, ეს თქვა, მისი პრობლემა უნდა იყოს. და სხვაშორის, ვინც ვერ ასხვავებს, საყოველ შემთხვევაში უნდა გვაჩვენოს, ჩვენი ქვეყნიდან ვსწავლობდით სხვაშორის დემოკრატიას და დღესაც ვსწავლობთ. და ეს სულადაც არ ნიშნავს, რომ სოლეთი გას გვასწავლეს, რომ ვინმე ჩვენ კოჭი უგოროთ. ფაქტი და კომენტარი, ოდესაც ქვეყანაში 2012 წელია 21 საუკუნეა, ხო? და ეგრე ამბობენ. და ჩვენთან რომელიც საუკუნე თეფშებს ადამიანებს აშინებენ, რომ თეფში არ დაიდგა. ადამიანებს ეუბნებიან ვიცე სპიკერს 22 საუკუნეში გამოხატავს საერთო აზრს, ის ამბობს რომ საჯარო მოხელე თუ ხარ, თუ სადღაც მუშაობ, შენი პოლიტიკური რუსთაველის ქუჩაზე არ უნდა გაიარო კვირა დღეს, იმიტომ რომ ვიღაც შეიძლება აქცია იყოს და ეს მისი პირადი მოსაზრება არის. აი მის პარლამენტის თავმჯდომარეს კი გონია რომ ადამიანები თუ ნერვებაშლებიან და რაღაც პოზიცია აქვთ, უნდა ადგნენ და მიუგზავნონ, ესე იგი უნდა ხალხი ნორმალური გონია და უნდა დაიწყონ ცემატყება და ბევრი ესეთი რაღაცა გონიათ. აი ამ რეალობაში ვარ ჩვენ. აი ეს არის ფაქტი და კომენტარი. აი რას გამოიწვევს? ყველაზე საინტერესო რაც არის რეალობა, მე მგონი ბევრი ხედავს, ვინც ვერ ხედავს ალბათ დაინახავს 60 დღის განმავლობაში მაინც, მაგრამ რას მივიღებთ ამის შედეგად? ეს მივიღებთ მარტივად ვულაპარაკოთ, რომ იქ სადაც არის ესეთ თვითარება, ადამიანებს არ აქვს საკუთარი ნების გამოხატვის საშუალება, მეორე არის გაძლებაზე. როდის გასკდება ეს მოთმინების ფიალა, როდის შეძლებს გახეთქას და ეს კასრი როდის ესე ვთქვათ, ეს სხვადასხვანაირად სკდება ხოლმე ეს კასრი. ზოგჯერ სკდება ესე ვთქვათ, ცოტა რომ გავახურო, ზოგი ისე უბერავს, ზოგი ასე უბერავს. ზოგიც ხდება ლიბიურად, ზოგჯერ ტუნისურად ხდება, ზოგჯერ ესე ვთქვათ, ეგვიპტურად. ჩვენ არ ვიცით კუბაში როგორ დამთავრდება, ვთქვათ, ეს პროცესი როგორ დამთავრდება. ჩვენ ნახეთ საბჭოთა კავშირში როგორ დამთავრდა, ნახეთ რუმინეთში როგორ დამთავრდა. ჩვენ ჯერ არ ვიცით კორეაში როგორ დამთავრდება, სინგაპურს თავისი განვითარება, საქართველოსაც თავისი განვითარება ექნება ხა. მაგრამ ის რომ მარადიული იქნება, ეს არ მოხდარა. მარადიული პირამიდები დარჩნენ, ჩებატონო, მაგრამ არ დარჩნენ ისინი ვიჩიგნით მომიებათ არიან. ისი მათაც ვერ შეძლეს ეს დარჩენა. ამიტომ ეს ყველაფერი ჩულებაში იქნება. როგორ რა ეს არის, მაგრამ საბოლოო ჯამში დღეს ანაქრონიზმია ხალხის წინააღმდეგ წასვლა. თეფშების წარქმევა არის ანაქრონიზმი. ამას ფაქტი და კომენტარი არ შეიძლება. და ამაზე მსჯელობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვასილ, მე მინდა უბრალოდ ჩვენს მაყურებელს და შევთავაზო ერთი ვიდეო, რომელიც დღეს გავრცელდა. ეს არის ნიუ-იორკში მსვლელობა, არავინ არავის ხელს არ უშლის ქართული ოცნების ხარდამჭერებს ნიუ-იორკში მიეცათ საშუალება გაემართათ აულუმი, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება. შეგიძლიათ ნახოთ ეს ვიდეო.
შეიძლება ითქვას ამერიკა მართლაც დიდი შესაძლებლობის ქვეყანაა ქართველებისთვისაც კი. პატრიციის შემდეგ რუბრიკაში კი სიტყვა რომელიც დღევანდელ რეალობას უხდება. არჩევანი დიდია თუმცა ყველაზე კარგად ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს სპარსულ არაბული ჰიბრიდი. ყველასათვის კარგად ნაცნობი სიტყვა აჯაბ სანდალი ასახავს. როგორც აღმოჩნდა აჯაბ უფრო ზუსტად კი აჯამ ქართულად საოცარს ნიშნავს. სანდალი კი არაბულად სურნელია. აქვს თუ არა საოცარი სურნელი კერც რომელიც ჩვენს ქვეყანაშია გავრცელებული ინდივიდუალური გემოვნების საკითხია. მით უმეტეს რომ კულინარიულ წიგნებში მომზადების რამდენიმე რეცეპტია მოყვანილი, რომლებიც ერთმანეთისგან ინგრედიენტების თვალსაზრისით გარკვეულწილად განსხვავდება. თუ რა თქმა უნდა ბადრიჯნის მუდმივობას არ ჩავთვლით და შესაბამისად საბოლოო შედეგიც განსხვავებულ არომატს გამოსცემს. თუმცა არსებობს გარემოება, რის გამოც აჯაბ სანდალი როგორც ტერმინი დიდი ხანია კონკრეტული კერძის სახელწოდებას გაცდა და არეულობის გაურკვევლობის სინონიმად იქცა. აჯაბ სანდალი როგორც წესი რამდენიმე რბილი პროდუქტისგან მზადდება და აქედან გამომდინარე საბოლოოდ ყველა მათგანი ერთმანეთში ირევა, რაც ცალკეული პროდუქტის გამორჩევას გამოცალკევება შეუძლებლად ხდის. თვითონ სიტყვაც კი, როგორც თავიდანვე აღინიშნა, ორი ენის აღრევითაა მიღებული. ამ თვალსაზრისით აჯაბ სანდალი საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებას აბსოლუტურად ზუსტად მიესადაგება და ისევე როგორც კერძის შემთხვევაში პოლიტიკის სურნელის აღქმაც ინდივიდუალურ ცხვირზეა დამოკიდებული.